მოგესალმებით. დღეს შევისწავლით ადამიანის ხასიათის და პიროვნულ გამომხატველ სიტყვებს ფრანგულად. Gentil, gentille, კეთილი, poli, polie, ზრდილობიანი, drôle, drôle, სასაცილო, მხიარული, sérieux, sérieuse, სერიოზული, timide, timide, მორიდებული, bavard, bavarde, ლაყბა, რომელიც ბევრს ლაპარაკობს. Paresseux, paresseuse, ზარმაცი, travailleur, travailleuse, შრომისმოყვარე, intelligent, intelligente, ჭკვიანი, patient, patiente, მომთმენი. სლეშით დაყოფილმა სიტყვებმა არ დაგაბნიოთ. მარცხენა ფორმა გამოიყენება მამრობითი სხესისთვის, როცა კაცზე ან ბიჭზე ვსაუბრობთ. მარჯვენა ფორმა გამოიყენება მდედრობითი სხესისთვის, როცა ქალზე ან გოგოზე ვსაუბრობთ.